მაგიდასთან ჯდომის და კითხვის წესები ბავშვებისთვის. მაგიდა და სკამი, რომლებიც არ შეესაბამებიან ბავშვის სიმაღლეს. მაგიდასთან არასწორი ჯდომა და წერა-კითხვა ზრდის ხერხემლის გამრუდების, აღნაგობის დარღვევის, ახლომხედველობის ჩამოყალიბების რისკს. ბავშვის სამუშაო მაგიდა და სკამი სწორადაა შერჩეული, თუ მაგიდა მასთან მდგომი ბავშვის იდაყზე 2-3 სანტიმეტრით მაღალია. მაგიდაზე იდაყვით დაყრდნობისას ბავშვის თითი საფეთქელს წვდება. მკერდსა და მაგიდას შორის ხელის გული ეტევა. მუხლის სახსარში მოხრილი ფეხები ბავშვს საყრდენზე უდევს. წიგნის კითხვისას აუცილებელია. წიგნი იყოს დახრილი 45 გრადუსით და ბავშვისგან 30-40 სანტიმეტრით დაშორებული. მოათავსოთ 40-50 ვატის სიმძლავრის მაგიდის ნათურა ბავშვისგან მარცხნივ, უკიდურეს შემთხვევაში წინ. ამავე დროს გამოიყენოთ ოთახის საერთო განათება. სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიეთ ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით.